საფრანგეთის საპარლამენტო არჩევნების პირველი ტური მემარცხენეების გამარჯვებით დასრულდა. მემარცხენე ალიანსი ჟან-ლუკ მელენშონის მეთაურობით კვლავ მთავარ ოპოზიციურ ძალად რჩება. სიმართლე ის არის, რომ პრეზიდენტის პარტია ამ პირველი ტურის ბოლოს დამარცხდა. ბოლო ხუთი წლის განმავლობაში საფრანგეთის ისტორიაში პირველად ახლადარჩეულ პრეზიდენტს არ ძალუც უმრავლესობის მოპოვება მომდევნო საპარლამენტო არჩევნებში. Un président nouvellement élu ne parvient pas. მიუხედავად იმისა, რომ პირველ ტურში მაკრონის პარტიამ სათანადო უპირატესობა ვერ მიიღო, მაინც აქვთ იმედი, რომ მეორე ტურში საფრანგეთის პარლამენტში უმრავლესობას მაკრონის ანაპარტიელები მოიპოვებენ. ხელისუფლების წარმომადგენლები ამომრჩევლებს უახლოეს დღეებში მიმართავენ. ჩვენ მობილიზაციისთვის ხალხის დასარწმუნებლად და უმრავლესობის მისაღებად კიდევ ერთი კვირა გვაქვს. მხოლოდ ეს ძლიერი და ნათელი უმრავლესობა მოგვცემს საშუალებას. გავუმკლავდეთ გადაუდებელ საჭიროებებს, რომლებიც ამძიმებს ფრანგების ყოველდღიურ ცხოვრებას. ჩვენ უნდა შევძლოთ არსებულ გამოწვევებს სათანადოდ უპასუხოთ. მომავალი კვირა იქნება გადამწყვეტი. საპრეზიდენტო უმრავლესობის კანდიდატებისთვის ხმის მიცემით, თქვენ ქმნით საფრანგეთის მომავალსა და იცავთ მის ღირებულებებს. ულტრამემარჯვენე კანდიდატმა მარი ლე პენმა ვერ შეძლო უპირატესობის მოპოვება. მისი პარტია საფრანგეთში მესამე ადგილს იკავებს. ლე პენმა მოუწოდა მოქალაქეებს მეორე ტურში არ მისცენ ხმა არც მაკრონს და არც მელენშონს. მოუწოდებთ ამ მომრჩევლებს იმ ოლქებში, რომლებშიც მეორე ტური ჩატარდება, არ მისცენ ხმა არც ერთს. არ უნდა ერჩიო ის, ვისაც შენი უფლებებისა და საკუთრების ჩამორთმევა უნდა. შეფასებებისგან თავს იკავებდა ამ არჩევნების მთავარი გმირი, რომელსაც სხვადასხვა კვლევის მიხედვით ფრანგების უმრავლესობა უჭერს მხარს. მეორე ტურისთვის ბევრი კანდიდატის მიზანი საკუთარი ძალის მობილიზება და ხალხის დარწმუნება იქნება.